საზოგადოებიდან და რომელიც ჩვენ ეხლა ლაპარაკი იმაზე რომ აუ რა დაგვიჯდება ეხლა ესენი არჩინე ეხლა კიდე და ეს არის ხალხი მშიერია რა დროს ეს არის სამეფო ოჯახის არჩენა და მიწები მათი და სასახლე და ხარჯები არჩენთ ბატონოვის რაში ვჭირდებით პირიქით პირიქით თქვენ მე თუ მკითხავთ ხო მე გეტყვით ამას როგორც პროფესიონალი ბიზნესმენი საერთაშორისო არენაზე საქმეების გამკეთებელი ეს საქართველოს უამრავ ფულს მოუტანს გეტყვით როგორ საქართველოს იდენტიფიკაცია როგორც კულტურული ერთეულისა ერთი ათად გაუმჯობესდება სააკაშვილი და ედუარდ შევარდნაძე კი აღარ იქნებიან ბრენდები საქართველოსი საქართველოს ბრენდი ან კი ბატონო ჩემი მეგობარი გიორგი მარგველაშვილი საქართველოს ბრენდი იქნება დემოკრატიული კონსტიტუციური მონარქია რომელიც ეფუძნება მსოფლიოში ერთ-ერთ უძველეს არის ორი ვერსია ჩვენ ვართ ნომერი 2 იაპონიის მერე მაგრამ თუ ჩვენ თქვენ ჩათვლით რომ ფარნავაზიანთა დინასტიის რეგალიები ქორწინების გზით ლეგიტიმურად გადავიდა ბაგრატიონებში მაშინ ჩვენ ვართ მსოფლიოში უძველესი მონარქიული კულტურა და აი ამ პალიტრაზე მოდი შევხედოთ ჩვენ ხო გვინდა ხო შეშლილები ვართ როგორმე ახლა ევროპელებს მივაქცევიოთ ჩვენ თავზე ყურადღება და ამერიკელებს ხო აი ახლა ამერიკას კიდე თავი დავანებოთ ახალი სამყაროს პოლიტიკური კულტურა ორივე კონტინენტს გულისხმობ ჩრდილო და სამხრეთ ამერიკას სრულად უარყოფს მონარქიულ კულტურას იმიტომ რომ იგი არის დაფუძნებული ამოწყვეტილი წითელი რასის ასე ვთქვა ძლებზე ესპანელი კონკვისტადორების და ინგლისელი და ფრანგი კოლონიზატორების მიერ და რა თქმა უნდა ჩრდილო და სამხრეთ ამერიკის პოლიტიკური კულტურისთვის მონარქია არის აბსოლუტურად უცხო მაგრამ ჩვენ არა ვართ ბიძია ახალი სამყაროს ნაწილი ჩვენ ვართ ტრადიციული ევროპისა და აზიის გაზაყარზე ძველი სამყაროს გულში მდებარე ნაწილი და ამ სამყაროსათვის თუ გნებავთ ამ საინვესტიციო წრისათვის შენ აღიდგინო შენი კულტურული იდენტობა სანამ ვილაპარაკებდეთ ბაგრატიონების ღვაწლზე და მოდით ამაზე კიდე ცალკე ვილაპარაკოთ ეს არის აი მოდი თანამედროვე ენაზე ვთქვათ ბრენდებში